კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახალი წლის წინადღე არის და უყურებ ხალხს და ისეთ ფუსფუსში არის, ისეთ რაღაცებში არიან, იყიდიან რაღაც ერთი 20 კილო ხორცს რაღაცა იქით-აქეთ და ერთი დღის გამო მოკლედ ხარჯავენ ზოგი მილიონობით ახას ხარჯავს და ზოგი, ათეულობით ზოგი კიდე ვიც ახლა ღარიბი და ესეთი ფენა არის 3-4-5,000 ლარს. მე ძალიან მიკვირს ამ ესეთ რაღაცებს რატო ვაკეთებთ. რატო კეთდება ზოგადად ასეთი რაღაცები? ხო შეიძლება რაღაცა მცირედი ისეთი მინიმალური დანახარჯით იყოს აღნიშნული ის დღე, თან მით უმეტეს ყველამ ვიცით, რომ ყველა ოჯახს სუფრაა გაშლილი და მეორე დღეს ხდება რაღაცა ეგეც სტუმრიანობა, ეგეც რაღაც ძალიან ცოტა ხანი და ზოგადად ამ დროს თუ კიდე ვინმეს ესტუმრიანება ოჩახ მალადეც მაგ ადამიანს და მაგ ადამიანის გაძლებას, იმიტომ რომ იმდენად უკვე გაუბრალურ და გაუფასურ და თითოკაცდით სიყვარული იმდენად უკვე აღარ არსებობს, აი ხელოვნების დონემდე არის დაყვანილი ეს ყველაფერი. ეს მეორე დღეს მისვლები, გადმოსვლები და რაღაცა ესენი, ეგეც უკვე ძალიან ისე ხდება რა. მე ძალიან მიკვირს რატო ვაკეთებთ ესეთ რაღაცას და აი შობა მაგალითად რომ მოდის, აი ცაში რო აიხედოთ საერთოდ არ იტყობა რომ შობა არის უფალი იესო ქრისტე იშვა ამ დღეს და პირიქით ისე უნდა აღნიშნავდეთ მართლმადიდებელი ერი რომ საერთოდ ყველასთვის უნდა იყოს თითის საჩვენებელი რომ აი ესე როგორ აღნიშნავენ შობას თავიანთი კალენდრული რიცხვით. ხო და აი ჩვენ მაგალითად აი ესეთი აი მანკიერი რაღაცა ესეთი რატო მოგვდევს? ეს ხო კომუნიზმიდან მოდის სიმართლე ვთქვათ რა და ვაღიაროთ რომ კომუნისტების დროიდან მოდის ეს ყველაფერი რომ იდეაში რაც ეკლესიის გამარგინალიზება დაიწყო კომუნისტების დროს, ცარიზმი და ეკლესიების მოხატულობა, რაღაცა იქით-აქეთ ეს ყველაფერი, იქიდან მოდის უფრო მეტად ენიჭება პრიორიტეტი ახალ წელს, საერთოდ შობას ვინც აღნიშნავდა ხოლმე მაშინ, ალბათ შეიძლება ხრიტავდნენ სახში და რა ვიცი, რას უშვრებოდნენ, მე არ მაქვს საუბარი 1965-იან და 1980-იან წლებამდე, სანამდე უახლოეს პერიოდში, სანამ დაიშლებოდა კომუნიზმი, უფრო ძველია ის სტალინი, ლენინიზმი და ესე შემდეგ და ასე შემდეგ რა და იდეაში ალბათ მაგ განაპირობებს ეს მერე უკვე შთამომავლობას გადაყვა ხალხის ქვეცნობიერში და დაილექა ტვინში რომ ალბათ შობა უფრო ისე უნდა აღინიშნებოდეს და მოკრძალებულად და ესე და არა პომპეზურად ვიდრე პირობითად ახალი წელი 31 წლის ღამე. ჩვენ აი გვეტყობა სახეზე ადამიანებს ზოგადად რისთვის ვცოცხლობთ, რა გვინდა, რა არის ჩვენი მომავალი. რა გვინდა საერთოდ ამ ცხოვრებაში. აგერ წეღან გავიგე მე დღეები მოწყვეტილი ვიყავი სოციალურ ქსელებს და გავიგე რომ მაშინ მეჩეთს აჩენებენ კრწანისის იმაში რა ქვია, მიწებს. საერთოდ რა გვემხთან იმხელა მეჩეთი რა ვიცი რომ ნახე მე მგონი სამების ხელა არის. რა გვეღლიცინება, რა გვემხიარულება მე მაგას ვერ ხვდები რა სიმართლე რო გითხრათ რა. ერთი დიდი რაღაცა ისეთი ჩვენს თავზე ტრიალებს იმხელა ბედის ბორბალი და ბედის წერა რასაც შეუძლია რომ მთლიანად ქართული რაობის და კულტურის გადაჯიშება
უახდინოთ. აი ხა თქვენ კარგად გაიხედებით ახალ წელს ნაძვის ხესთან, ვინც გახვალთ, მე ზოგადად არ გავდივარ. ვინც გახვალთ ახალ წელს ნაძვის ხესთან, ნაცია ხალხის როგორი დემოგრაფიული ყვაობა გვაქვს, აგერ იქ ნახავთ თქვენ თვითონ რამდენი სხვადასხვა ჯურის ხალხი იქნება იქ შემოსულები. და ჩვენ, რავი, უბრალო ადამიანები ხელავთ იმაზე, როგორ აღვნიშნოთ ახალი წელი და ასე შემდეგ. საშინელება ხო. აბა კარგად.